მოგესალმებით მეგობრებო, ვინც არ მიცნობს, მე გახლავართ ვახტანგ ხომიზურაშვილი, თბილისის ბანკთა სავალუტო ბირჟის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, წარმოიდგინეთ, ესეთი ბირჟაც არსებობდა თავის დროზე, 12 წლის განმავლობაში ძალიან ეფექტიანად ფუნქციონირებდა. რა მინდოდა დღეს? დღეს მინდა გავაკეთო ესეთი მოკლე კომენტარი ეროვნული ბანკის მიერ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ესე წოდებულ დერივატივებს, ჟღერს დერივატივები ამ შემთხვევაში. და მინდა ესეთი ახსნა განმარტება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ საერთოდ როგორც იყო განცხადებული ეროვნული ბანკის მხრიდან, ეს კანონი ხელს შეუწყობს რაღაც კაპიტალის ბაზრის განვითარებას და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტური პირველი აბსურდი, რატო? იმიტომ რომ ნებისმიერი კანონი საერთოდ რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში სვავს ნებისმიერ საქმიანობას და რაღაც შეზღუდვებია, ხო? და როდესაც შენ იძახი, რომ კანონი იმისთვის არის, რომ რაღაც საქმიანობა განვითარდეს, ეს არის უბრალოდ მიზანის შედეგობრივი კავშირების და პრიორიტეტების აღრევა, სრული. ანუ რეალურად ნებისმიერი კანონი მიიღება რეგულირებისათვის და არა დაუშვათ რაღაცა, რაც არ არსებობს იმის წარმოქმნისთვის. ეს როგორც ორჯერ-ორია. რაც შეეხება ახლა დერივატივებს, ახლა მე ვეცდები არ შეგაწყვინოთ ამ ტერმინოლოგიით, ეს თქვა თავი, უბრალოდ თქვენგან დამჭირდება, ცოტა მოთმინება ამ ესე თქვა ძალიან სპეციფიურ საქმიანობასთან დაკავშირებით. რეალურად მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის საკანონმდებლო ინიციატივა ეროვნული ბანკის, რომელიც არის კანონი, ეს კანონი, რომელსაც აპირებენ, ეს არის აბსოლუტურად უსარგებლო და ეს არის პრაქტიკულად საქმის კეთების იმიტაცია ეროვნული ბანკის მხრიდან. მე ვერაფერს ვერ დავარქვენ, იმიტომ რომ საიდან მოუვიდა თავში, ესე იგი, დერივატივების შესახებ კანონის შემოღება, ვერ გეტყვით, როგორც პროფესიონალი, როგორც სპეციალისტი. პირველი, რა არის თვითონ დერივატივები? მე ახლა მარტივენით ვეცდები რომ აგიხსნათ. ეს არის წარმოებული საფინანსო ინსტრუმენტი, წარმოებული რაღაც გარკვეული აქტივიდან. ანუ ეს შეიძლება იყოს საქონელი, დაუშვათ პროდუქცია, საბირჟო პროდუქცია, ან დაუშვათ საბირჟო ფასიანი ქაღალდი. ანუ ეს არის ესეთი მიბმული ამ აქტივებთან, რომელიც გამოიყენება როგორც დაუშვათ ფასების, სასაქონლო ფასების, ამ შემთხვევაში დაზღვევის თვალსაზრისით, ისე ფასიანი ქაღალდების კურსების დაზღვევის მერყეობისგან დაზღვევის თვალსაზრისით, ან სპეკულაციური ოპერაციების, მაგრამ აქ არის მთავარი ის, რომ დერივატივები საერთოდ ეს წარმოებული საფინანსო ინსტრუმენტები, რომლებიც პრაქტიკულად აქტივის გარეშე არ არსებობენ, ანუ რა მიბმულები არიან ამ აქტივებზე, ესე იგი ივაჭრება მხოლოდ საბირჟო სისტემებში, ანუ ბირჟებზე. ამ შემთხვევაში ბირჟა რა არის? ბირჟა ეს არის ორგანიზებული ბაზარი, სადაც არის ესე იგი რეგულაციები, როგორც სავაჭრო პროცესის, ისე საანგარიშწორებო. ანუ პრაქტიკულად ეს არის სავაჭრო საანგარიშწორებო საგარანტიო სისტემა. ბირჟა ესე, სადაც ვაჭრობენ სპეციალიზირებული კომპანიები, რომელსაც ეწოდება ბროკერები. ამ შემთხვევაში საერთოდ მე შემიძლია ახლა ჩამოვთვალო რამოდენიმე მაგალითი იგივე დაუშვათ დერივატივების ბირჟების, ხო? ეს არის ჩიკაგოს ბირჟა, ეს არის ამერიკის ბირჟა, ეს არის დიუსელდორფის ბირჟა, ბერლინის და ასე შემდეგ, ევროპის, ვენის ბირჟა და ასე შემდეგ. ანუ უამრავი ბირჟებია, სადაც არის ესე ვთქვათ, გამოყენებული ეს დერივატივები, ანუ ინსტრუმენტები. პრაქტიკულად, ესე იგი, ჩვენთან
წარმოიდგინეთ, აქტივი როგორც ესეთი არ არსებობს, რაზეც შეიძლება ეს მიყენებული იყოს ეს დერივატივი. ერთი არის რომ დაუშვათ ფასიანი ქაღალდები, საჯარო ფასიანი ქაღალდები პრაქტიკულად არ არის საქართველოში. ეს არის იგივე საფონდო ბირჟა, რომელიც გვდარია. ეგ გარიგე პრაქტიკულად არ ტარდება და არ რეგისტრირდება, ხო? ეს არის საბროკერო კომპანიები, რომლებიც სულ დაჩენილია წარმოიდგინეთ 4 საბროკერო კომპანია, ისიც 3 ბანკის არის. ეს არის რაღაცა აბსურდი. არადა ეს ნებისმიერი საბირჟო ვაჭრობა და საბირჟო სისტემა გამოირჩევა იმით, რომ ეს არის მაქსიმალური ლიკვიდურობის მქონე ბაზარი. ანუ ლიკვიდურობა რას ნიშნავს, რომ ნებისმიერ მომენტში თქვენ შეგიძლიათ დაუშვათ ბროკერის მეშვეობით იყიდოთ ან გაყიდოთ დაუშვათ აქტივი ან დაუშვათ დადოთ გარიგება დერივატივს. დერივატივის მეშვეობით. ანუ ეს არის პრაქტიკულად კონტრაქტები. რომ იცოდეთ უბრალოდ დერივატივები ეს რა არის? ეს არის ფიუჩერსები, ფიუჩერსული კონტრაქტები, ეს არის ოპციონები. და ეს არის კიდევ ერთი ესეთი ოპციონები ფიუჩერსებზე, რაღაც ესე ვთქვათ ეს უფრო ისეთ ამერიკის და ლონდონის ბაზრებს ახასიათებს ეს ინსტრუმენტები. ამ შემთხვევაში თუ ეროვნულ ბანკს ერევა წმინდა საბანკო ვადიან ოპერაციებში, რომელიც არის ფორვარდული ოპერაციები და სვოპი, ფორვარდული და სვოპი არ არის არ განეკუთვნება დერივატივების კატეგორიას. ეს ცალსახად აბსოლუტურად ცალკე კატეგორია საფინანსო ინსტრუმენტების. ამიტომ რო იძახიან დერივატივების შესახებ კანონი, ხო, რაღაც ამ შემთხვევაში უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს არის კლასიკური დერივატივები, ხო, ესე იგი. წარმოიდგინეთ, რომ ჯერ ერთი საერთოდ ბანკებს, მე მინდა პატარა ესეთი გადახვევა გავაკეთო, ბანკებს ამ საბროკერო კომპანიებთან დაკავშირებით ხა თავისთავად ბუნებრივად არ საწყობთ საფონდო ბაზრის განვითარება, იმიტომ რომ ეს არის ინტერესთა კონფლიქტი და ბანკებისთვის ეს არის მიუღებელი საერთოდ. წარმოიდგინეთ, რომ საფონდო ბაზარი რო განვითარდეს და მithumetes თუ იქ იქნება დერივატივები გამოყენებული, საბანკო სექტორი მომენტალურად ჩაიფუშება. როგორც ესეთი, რატო? იმიტომ რომ მოხდება გადინება დეპოზიტებიდან, ცეცხლებზე მოთხოვნა ისეთი აღარ იქნება კომპანიების მხრიდან და მოკლედ საბანკო სექტორი დადგება იმ ადგილას, რა ადგილიც მასე რეალურად ეკუთვნის. ანუ პრაქტიკულად ეს არის, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეროვნული ბანკის ეს ინიციატივა, ეს არის უტოპია, აბსოლუტური უტოპია. იმიტომ რომ არავით არის სარგებელი ამას პრაქტიკულად არ მოაქვს. არავით არის სარგებელი, არავით არის ეს არის იმიტაცია, უბრალოდ რაღაც ილუზია, როგორც იმის არ იყოს, რა ქვია, ტურიზმის აღორძინების ილუზიაში არიან, ისე დაახლოებით, ეს არის ილუზია რაღაც იმის საქმის კეთების, ხო, იმიტაცია. და უკვე მერამდენეთ უკვე ხდება ეს მომენტი, ვაფიქსირებთ ამას ეროვნული ბანკის მხრიდან. საერთოდ ეროვნული ბანკი ძალიან კომფორტულად გზნობს თავს, იცით, იქნა გამომდინარე, რომ თავის დროზე დაუწესა პარლამენტმა მხოლოდ ვალუტის ის რა ქვია, ფასების ინფლაციის თარგეტირება და ესე ვთქვათ, ფასების კონტროლი. ყველაფერზე დანარჩენზე ესე ვთქვათ, ჩათვალეს რომ ეს საჭირო არ არის. არა და ფულად საკრედიტო პოლიტიკა აბსოლუტურად იგნორირებული აქვს ეროვნულ ბანკს, როგორც სავალუტო კურსის რეგულირება, ისე საპროცენტო განაკვეთების რეგულირება, ისე სხვათა შორის დერივატივებზე რო ლაპარაკობენ, ესე იგი არ აქვს შექმნილი ელემენტარულად არ აქვს შექმნილი ლიკვიდური სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ლიკვიდური ბაზარი. ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერ მომენტში იყიდო და გაყიდო სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები. აი ეს ორგანიზებული სისტემა არ აქვს შექმნილი. არ აქვს შექმნილი ეს ბანკთა შორის საკრედიტო ბაზარი, რომელიც შეიძლება სტანდარტული ბანკთა შორის ცეცხლები გამოყენებული იყოს და ისეთი მოთხოვნა არ იქნება რეფინანსირების ცეცხლებზე. და რეალურად ესე იგი არ ზედმეტი ფულის მასა წავა იმაში, რა ქვია, ვალუტის შესაძენად, იმიტომ რომ ბიზნესი რეფინანსირების ცეცხლებით ამ შემთხვევაში არ მიემართება ბიზნესი დასაკრედიტებლად, ხო?
და ნაკლები იქნება აი ეს ესე ვთქვათ ლარზე აი ესეთი წნეხი ხო აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით და მე სავალუტო კურსზე მინდა კიდევ ვთქვა რომ იმის მაგივრად რომ იფიქრონ რომ ესე იგი და ერთხელ და სამუდამოდ გაიაზრონ რომ თვითონ ეს კურსი სავალუტო კურსის ფორმირების მექანიზმი არ ვარგა და თვითონ იძახიან თვითონ აღიარებენ ამას როდესაც იძახიან ლარი როდესაც უფასურდება ამ შემთხვევაში და იძახიან მაკროეკონომიკური სტაბილურობა ჩვენთან დაცულია და ყველაფერი ნორმაშია მაშინ არ არის ადეკვატური ხო ეს სავალუტო კურსი არ ასახავს არც სავალუტო ბაზარზე არსებულ მდგომარეობას არც ეკონომიკაში ხო ესე იგი ეს ხო უბრალოდ უნდა გაიაზრო ხო ამ შემთხვევაში ბლუმბერგში როგორც ყალიბდება სავალუტო კურსი ეს არის ასიმეტრიული კურსი აბსოლუტურად, რომელიც მართლა არ ასახავს და რომელიც იძლევა სპეკულაციების ჩატარების შესაძლებლობას და პრაქტიკულად არ არის, ეს ვთქვათ, ადეკვატური, ну, ეხლა მოდაში ეს სიტყვა რელევანტური ჩვენი სიტუაციისთვის, ხო? თქვილად არ იყო მაშინ რეკომენდაციები მიღებული როგორც სავალუტო ფონდიდან, მსოფლიო ბანკიდან ესე ვთქვათ, ცალკე ლონდონის ესე ვთქვათ, კვლევითი ცენტრის ცენტრალური ბანკის რომ ყოფილიყო სავალუტო ბირჟა, რომელიც არეგულირებდა, იმიტომ რომ პატარა ეკონომიკაში, მცირე ეკონომიკაში, სადაც ძალიან მცირეა სავალუტო რესურსები, სადაც ცოტა მონაწილეა, სადაც ესე ვთქვათ, манипуლირება, კურსით манипуლირება არის ძალიან მარტივი, ხო, ესე იგი, პრაქტიკულად იქ არის დამცავი მექანიზმი შემოსაღები. რაც დღეს არ არის და ამიტომაც ლარს ჭირს ციებ ცხელება. ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, იცით, როდესაც იძახიან წარმომადგენლები ეროვნული ბანკის, რომ ჩვენ დერივატივების შესახებ შემოგვაქვს ესე ვთქვათ კანონი, ჯერ ნახონ რეალურად რას წარმოადგენს დერივატივი, რა არის ბირჟა პრაქტიკულად რა არის ის ინსტრუმენტები ის დაუშვათ ის იქნება ფასიანი ქაღალდი თუ დაუშვათ საბირჟო ინდექსები თუ იგივე დაუშვათ სასაქონლო ფასები საბირჟო საქონლის ფასები რომელიც ივაჭრება პრაქტიკულად ყველა იმაში რა ქვია უცხოეთის წამყვან სასაქონლო ბირჟებზე ხო ჯერ ნახონ რასთან მიმართებაში გამოიყენება ეს დერივატივები. სხვათა შორის აქვე მინდა ვთქვა, რომ პირველად სხვათა შორის აი ეს დერივატივი, კლასიკური დერივატივი იყო ამუშავებული ბანკთა შორის სავალუტო ბირჟაზე, რომელიც იყო სავალუტო ფიუჩერსი, რომელიც იძლეოდა ზუსტად სავალუტო კურსის დაზღვევის შესაძლებლობას. Ну, ამ შემთხვევაში ეს სისტემა იყო, ესე ვთქვათ, გაშვებული იგივე ლონდონის ცენტრალური ბანკის საკლირინგო, ესე ვთქვათ, პალატის წარმომადგენლებთან ერთად, რომლებიც ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, წვლილი შეიტანეს ამ საქმეში. იგივე იყო ჩამოყალიბებული სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების და საკრედიტო ბაზარი, რომელიც მოსპეს ესე ვთქვათ, ზუსტად რომან გოცელიძის დროს ეს აბსოლუტურად მოსპობილი იყო, მაგრამ მე მიგვირს რატომ დღეს არ ფიქრობენ იმაზე, რომ მართლა კაპიტალის ბაზარი რომ ყოველი ესე ვთქვათ ძალიან ხშირად გამოიყენება ეს კაპიტალის ბაზრის განვითარება და ასე შემდეგ, ხო, რატო არაფერი არ კეთდება, რატო არ არის კვალიფიციური პერსონალი ამ შემთხვევაში მოთხოვნილი რატომ არ არის დაუშვათ ჩართული ამ მართლა კაპიტალის ბაზრის ჩამოყალიბებაში მე უბრალოდ კითხვის ნიშანი მაქვს და ბოლოს რა მინდა თქვა რომ ძალიან სამწუხაროა რომ 30 წლის განმავლობაში ჩვენ ცხოვრობთ აი ესეთ ილუზიებში როდესაც ესე ვთქვათ აი ესეთი ყალბი ინიციატივები აი ესეთი უტოპიებით ესე ვთქვათ ყვებავენ ამ ხალხს და ესე ვთქვათ ამ საზოგადოებას. აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა. მადლობა თუ მომისმინეთ და ნუ თუ რაღაც კომენტარები გექნებათ, მე სიამოვნებით ესე ვთქვათ მიიღებ თქვენ კომენტარებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ახონდის.